საქართველოს პრეზიდენტი ჩეხეთის საანგებო და სრულუფლებიან ელჩ შეხვდა ტომაშ პერნიცკიმ საქართველოს პრეზიდენტს რწმუნებათა სიგელი გადასცა. შეხვედრისას მხარეებმა საქართველოსა და ჩეხეთის რესპუბლიკას შორის ორმხრივი ურთიერთობების საკითხები განიხილეს. ელჩმა გიორგი მარგულაშვილთან საუბრისას აღნიშნა, რომ ჩეხეთის რესპუბლიკა მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ, ისე როგორც ქვეყნის ევროპულ და ჩრდილოატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების სწრაფვას. ჩეხეთის რესპუბლიკა კვლავაც აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. მადლობას უხდი გიორგი მარგველაშვილს გადაწყვეტილებისთვის მონაწილეობა მიიღოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ხუთი წლისადმი მიძღვნილი სამიტის მუშაობაში.